საქართველოში COVID-19 კიდევ ერთი ადამიანი ემსხვერპლა. მეცხრე გარდაცვლილი პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის პაციენტი იყო. 60 წლამდე ქალს ბრონქული ასთმა ჰქონდა. ლევან ფოჩხუა გაგაცნობთ მეტ ინფორმაციას. ლევან, კიდევ რას ამბობენ ექიმები პაციენტზე, რა გახდა ლეტალობის მიზეზი? 58 წლის ქალი დაახლოებით 14 საათისთვის გარდაიცვალა. ის საუნივერსიტეტო კლინიკაში 5 აპრილიდან მკურნალობდა. ჩვენ სატელეფონო კომენტარი ვთხოვეთ საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორს და როგორც ლევან რატიანი განმარტავს, COVID დიაგნოზი ქალს დაუსვეს სხვა კლინიკაში და საუნივერსიტეტო საავადმყოფოში შეყვანისას მას უკვე ჰქონდა ორმხრივი მწვავე პნევმონია. ექიმი განმარტავს, რომ გარდა COVID-19-ისა 58 წლის ქალს ჰქონდა ასევე თანმხლები დაავადება ქრონიკული ასთმის სახით. ის ბოლო 15 წლის განმავლობაში იმყოფებოდა ჰორმონოთერაპიაზე. კლინიკაში შეყვანის შემდეგ ქალბატონი მოათავსეს ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, მაგრამ მისი მდგომარეობა გაუარეს და ის ბოლო პერიოდში ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე იმყოფებოდა. გარდაცვლილი სპორტსმენის კლასტერიდანაა. ქალბატონი შემოსულია კლინიკაში 5 აპრილს, განმოყალიბდა სხვა კლინიკიდან. კლინიკურად სახეზე იყო ქალბატონი და შემოსულთანავე ორმხრივი წარუზრუნველია დადასტურებული COVID შემთხვევა. ანალიზში აქვს ფსიქოლოგიური სპორტული დაავადება, გულის ხომ ბრონქული ასთმა, ბოლო 15 წლის განმავლობაში ქალბატონი იმყოფებოდა ჰორმონოთერაპიაზე, კლინიკურად სახეზე იყო ფილტვის ქრონიკული გულის ქრონიკული უკმარისობა. შემოსულ ქალბატონმა დადასტურდა ორმხრივი წარუზრუნველია, მწვავე რესპირატორული დისტრესი. იმავე წელს ქალბატონი მოთავსებული იყო ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, ვინაიდან დინამიკა იყო უარყოფითი კლინიკის გამოიყვანა ღრმა ფოქსემიანი ჟანგბადის დეფიციტი. აღნიშნული და გამომდინარე ქალბატონი გადაყვანის და რეანიმაციურ განყოფილებაში. დინამიკა ჩატარებული ღონისძიების მიუხედავად აღმოჩნდა ეფექტობა, რომ ქალბატონი დაჭრა და ფუცხოვ ვენტილაციაზე გადაყვანა. კლინიკურად სახეზე იყო უმართავი ფოქსემია, ჟანგბადის კლასის დეფიციტი, რის ფონზე განვითარდა გულსახდელ სისტემის წამზე კომპენსირებული კუმარისობა და აღნიშნული აბიტალოდება მიიღო პროფესიონალური ხასიათი, ყველა ღონისძიება რეანიმაციურ და სამკურნალო საშუალებებით აღმოჩნდა ეფექტობა. ბოლო ორი დღის განმავლობაში 3 ადამიანი გარდაიცვალა. სამივე საუნივერსიტეტო კლინიკაში მკურნალობდა. 9 გარდაცვლილის შესახებ ინფორმაცია უკვე განახლდა ოფიციალურ ვებგვერდზე. ამ დროისთვის ქვეყანაში COVID-19-ის 599 დადასტურებული შემთხვევაა, გაკურნებულთა რიცხვი კი არის 221.